ამოსვლას 7 ნახევარი კილომეტრი გაივლიან აი ამ სტილით და შემდეგ უკვე პიტსტოპის შემდეგ ისინი შეცვლიან თხილამურებს და უკვე თავისუფალი სტილით მივიდნენ ფინიშამდე. დაიწყო რბოლა, საერთო სტარტი აიღეს და უბრალოდ მარტივად თქვათ ეს იქნება გასწრებაზე რბოლა. მამუკა ჩიხვალდა დიახ ალოდეში უძღება ამერიკას. ლიდერები აი მეხუთე ნომერს დააკვეთეთ, ეს არის შარლ კალა, რომელიც ჩვენ გითხარით ერთ ფავორიტ მონაცემს და პირველი ნომერი მის გვერდით არის ჰაიდი რენკი. აი ეს ორი გამოიკვეთა და შედები არიან მოლურჯო ფორმაში. ნორვეგიელები წითელ ლუჩში, თეთრში იქნებიან ფინელები. და პიტსტოპიც იწყება. ბიორგენი და კალა თქოს ეკანებს, ნორვეგიელი და შვედი მოთხილამურეები. იქვე არიან სხვებიც. ყველა ეს მომდა თავთან. სასტარტო ნომრის და მივიდეს და ნომრის მიხედვით. აი ბიორგენი. ეხა ჯობია, ხო მამუკა განუმარტოთ, ეხა რატომ ისინი თხილამურებს? კი ბატონო, სხვა ხელმომებია და სხვანაირად არის გაფოხილია. კი, სხვასაც კი უშვია. ეს ძალიან მნიშვნელოვანი ჩემო, რა თქმა უნდა. ვენკის პირველი ნომერი ხონდა, პირველი წავიდა ის, ბიორგენი გაყვა და აი ხო ნახოთ, მეორეზე ოსტბერგი, მესამეზე ბიორგენი, კალა, ფარმაკოსკი, ანდერსონი. პრაქტიკულად თავიდან იწყება ბრძოლა. უკვე აი უკვე განახლდა ხედავთ, ვინი ბრძოლეს მედლებისთვის, აი შეიძლება ის უკან ორი ჩამორჩენილიც მივაწაროთ, მაგრამ ნუ დინამიკა ისეთია, რომ ნაკლებია, ხო, აი ეს მომუმატეს ტემპს. ეს ორი ჩამორჩენილია, ეს ორი, რომელიც აი ცხაკაციან ჯუბს მოყვება უკან გახლავს. ოსტბერგი და ოსტბერგი და ფინან ლუსო. სილობენ და кайბძოლონ მაინც. ასაც თუ მივაქცევთ ყურადღებას, გითხარით, მარტ ბიორგენი არის 38 წლის გახდება წელს, კალა არის 87 წელში დაბადებული, ანუ 31 წელი უსრულდება და შედავები ახალგაზრდა ხაიდი. ოსტები კალას ცდილობს გაქცევას. აი ეს აღმართს გამოყენება უნდა მას, რომ გაიქცეს და რაღაც უპირატესობა შეიძლება შეიქმნას. კი, აი კალა ნახეთ, უპირატესობა შეიძლება კიდეც. რაღაც ეხა მის ფინიშს გვიჩვენები. შარლოტ კალა. ხო, საინტერესო ის ბრძოლა, ვიდრე კალას ფინიში, მაგრამ რა თქმა უნდა, ოლიმპიური ჩემპიონის ფინიში და გვიჩვენონ აუცილებლად. ბრავო, შესანიშნავ წარმართა ტაქტიკურად და სადაც საჭირო იყო იქ მოუმატა და ჩამოიტოვა. სადღაც 4 კილომეტრს ადრე ფინიშამდე კონკურენტები. შარლოტ კალას ფინიში. უკვე ოლიმპიადის სამგზის ჩემპიონი. და ის ისეთ ფორმაშია, ეთქობა რომ აქ არაერთ მედალზე ოქროზე განახარეს. მეორე ადგილზე ცხადია რომ გავა მარი ბიორგენი ნორვეგია და მესამე ადგილზე არის. ნუ დაზაბული ფინიში ვერცერთ ადგილისთვის ვერ ვნახეთ, იმიტომ რომ კრისტაპი არმაკიოსკი. არმაკიოსკიც ადულად იგებს ფრენჯას. ეს პოლარული სამეული გამოდის სკანდინავიური. ხოჩა ანდერსონი ნორვეგია ფინეთი. ფინეთი კი. ხოჩა ანდერსონი 20 წლის მოთხილამურე მეოთხეზე გავიდა, დიგინსი მეხუთე, ფონ ზიბენტალი იბრძოლა ბოლომდე, მაგრამ ბოლოს მაინც წააგო, პოდიუმზე ვერ ავიდა, მეექვსე ადგილი. და საერთო მაინც წარუმატებლობა ნორვეგიელი მოთხილამურეების შეგვიძლია ესე ვთქვა.